შეიარაღებული ძალების მეორე ქვეითი ბრიგადის 20-ეული ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში გაემგზავრა 20-ეული ევროკავშირის ეგიდით მიმდინარე მისიაში ჩაერთვება ქართველი მშვიდობის ყოფილები ალექსეევკის სამხედრო აეროდრომიდან თავდაცვის მინისტრმა გენერალური შტაბის უფროსმა და საფრანგეთის ელჩმა საქართველოში გააცილეს. ლევან იზორიამ სამხედროებთან საუბრისას მისიის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი და 20-ეულის სამშვიდობო ოპერაციის წარმატებით განხორციელება და სამშობლოში მშვიდობიანად დაბრუნებას უსურვა. მეორე ქვეითი ბრიგადის 20-ეული ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში 6 თვის განმავლობაში დარჩება. ამ მისიას აქვს დიდი მნიშვნელობა იმ თვალსაზრისით, რომ ევროკავშირის ეგიდით ხორციელდება და არის პრაქტიკულად გამტკიცება იმ პროცესისა, რასაც ჰქვია საქართველოს ინტეგრაცია ევროკავშირში, გამტკიცება იმ ხარდაჭერისა, რასაც ჩვენ გძნობთ ჩვენი პარტნიორებისგან. ჩვენ შეგვაქვს მნიშვნელოვანი წვლილი სოფლიო უსაფრთხოების საქმეში ჩვენს პარტნიორებთან ერთად. საქართველოს მონაწილეობა ევროკავშირის მიერ წარმოებულ სამხედრო ოპერაციებში არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა არის არა მარტო მომხმარებელი უსაფრთხოების